მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ გიორგი გადელია და დღეს დაგიბრუნდით ძალიან ლამაზი ქართული სიმღერით, თხოვნა იყო სიმღერაზე, ძველ ქართულ სიმღერაზე ჩიტი გვრიტი მოფრინავდა და მაშ ასე დღეს მინდა გასწავლოთ ეს ძველი ქართული სიმღერა. კარგი, ტონალობა გვაქვს სოლ მაჟორი, ანუ G, მეორე ლადში მეხუთე სიმი, მესამეში მეექვსე, მეორე და პირველი, მეექვსედან ვაჟღერებთ, მარჯვენა ხელის მოძრაობას განახევთ თავიდანვე. მეექვსე, მესამე, მეორე, პირველი, მეორე, მესამე. ესეთი არპეჯიო გვაქვს, ჩვეულებრივი ჩასვლა ამოსვლა. და ვიწყებთ. ჩიტი გვრიტი მოფრინავდა. მერე მი მაჟორული სეფტაკორდი, პირველ ლადში მესამე სიმი საჩვენებელი თითით, მეორეში მეოთხე, მეხუთე და მესამეში ნეკა თითით მეორე სიმი მეექვსედან ვაჟღერებთ. მერე ლა მინორი, ანუ AM, პირველ ლადში მეორე სიმი, მეორეში მესამე და მეოთხე, მეხუთედან ვაჟღერებთ. მერე ამ არა თითს ავიღებთ და დავადებთ მესამე ლადში მეხუთე სიმს და ეს არის უკვე დო მაჟორი. ნახეთ. ჩიტი გვრიტი მოფრინავდა ორანინა მე შროშანი მეგონაო. ეს არის რე დიეზ დიმაკორდი. ესე იგი პირველ ლადში მეოთხე და მეორე და მეორეში მესამე და პირველი. მეოთხედან ვაჟღერებთ. ნახეთ. ჩიტი გვრიტი მოფრინავდა ორანინა მე შროშანი მეგონაო. მერე საჩვენებელ თითს აუშვებთ და ეს არის დ7 უკვე. ესე აუშვებთ და გამოგვდის დ7, ანუ პირველ ლადში მეორე სიმი, მეორეში მესამე და მეოთხე. მესამე და პირველი. ორანინა ისევ სოლ მაჟორი. მერე მისამღერი. ხოდ ერთმა შავღრმალმა. ეს არის უკვე დო მაჟორი, ესეც განახეთ. ნახეთ სოლ მაჟორი. ხოდ ერთმა შავღრმალმა. მერე დ7. ორანინა. ისევ მი მაჟორული სეფტი. გამიჩინა გულში სევდა. მერე ლა მინორი, მერე დ7. ორანინა. ისევ გვერდზე ისე ჩამიარა ორანინა. მერე მი მაჟორ სეფტი. ერთხელაც არ შემომხედა ორანინა. მე იდენტურად შემდეგ მეორე სტროფი. ტყვია მზოგავს შეუღმერთო ორანინა. მითხრა რატომ მემალები ორანინა. მეტი ისეთი ცვლილება აქ არა გვაქვს, სულ ეს არის სოლ მაჟორი, მი მაჟორული სეფტი, ლა მინორი, დო მაჟორი, რე დიეზ დიმაკორდი და დ7. ისევ სოლ მაჟორი. მხოლოდ ეს აკვირდებია, დანარჩენი უკვე ტექსტი იცვლება, თორე დანარჩენ რაიმე ცვლილება აკორდების დროს მთელი სიმღერის განმავლობაში არ გვაქვს, მხოლოდ ეს აკორდები უნდა დავუკრათ. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და დაწერეთ თხოვნები. მომავალ შეხვედრამდე.